ჩვენ ხედავთ მიხარი. დინი? ნეო გაგახარებთ ახლა უკვე. კიდე ერთი გურია მაფია. სამნი ვარ გურულები? სამნი ხარ. იციან. ხომ ზანდებით მოკეთ სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში. ი არის ეგეთ. ანუ რა ეხება თქვენი დიასპორას? ისინი თქვენ გეხებიან, ჩვენ არა. აი, თვითონ სახელი მეუბნება, ხო? ძალიან კაი ხალხია, და რა თქმა უნდა. ქართულში ძალიან რთულია უცხო ჭყობთან და სულ ვეფერებით ერთმანეთს, რო? ანუ თქვენი სამინისტრო სად მდებარეობს, ანუ კონკრეტულად? ლეონიძის 3 ნომერი, ეროვნული ბანკის ყოფილი შენობა. ანუ თქვენ სამინისტროს ფლობელობაშია ეს შენობა? არა, ჩვენ არაფერი არ აგვაქვს. იქ რამდენიმე სამინისტრო იყო თავის დროზე, უსაფრთხოების საბჭოს სეგმენტი იყო. ანუ ეს ახლა ნაკირავები გაქვთ თუ როგორ არის? თუ დროებით გუმორები ვართ, მაგრამ ხელნაწერთან შემოვიდა და ანუ ძალიანაც რო გვინდოდეს შენობით ვერ მოგმართავთ, იმიტომ რომ თვითონ შენობით მოგმართავთ და შენობა გვაჩუქეთ. ისეთი გახმაურული ამბავი, გახმაურებული ამბავი, როგორც ლევილის მამულები არის, პირადად თქვენ გეხებათ ეს ამბავი? კი. ხო, ძალიან საინტერესო. ძალიან გამართლა და ძალიან ვამაყობ, რომ პირადად მე მოვაწერე ხელი იმ დოკუმენტს პირველი რესპუბლიკის შთამომავლებთან, პირველი რესპუბლიკის მეთაურთა შთამომავლებთან ერთად და დაუბრუნეთ მამული საქართველოს. ანუ ძალიან მაგარი ამბავი. ხო, სუპერ ამბავი არის, აღანდა. 1000 მითქმა მოთქმა არსებობს მაგამბავთან დაკავშირებით, რომ იქ რაღაცა გაუმაზეს და ეხა ესე ვინ მოგცემს თუ რაღაც. აი, როგორ მოხდა უფრო კონკრეტულად? როგორ წავიდა საქართველოს ერთი ლეველი წე? მოგვეცა გამაზვას რასაც ყურა. რამდენი გაუმაზეთ რა, ესე პირდაპირ ჩვენ გაუმაზეთ სითბო, სიყვარული და გულის გახსნა. ეს დეფიციტური საქონელია საქართველოს. ხო, დი, ნამდვილად. გიგოცავს კიდე ერთ საქართველოს, თქვენი მამული არის, ხო? ანუ გასაღები ვის აქვს? მე მაქვს, მე. ანუ ძე პაპაიო რომ მე ვარ. იმიტომ რომ ეხა პრემიერსო გადაეცით ერთი გასაღები, ეგ ნახეთ ეგ კადრები მაგრამ. ძალიან ჩართული იყო გიორგი კვირიკაშვილი ამ საქმეში, გულით იყო ჩართული და ამიტომ პირველი გასაღები მივეცით მას. ერთს რა თქმა უნდა ჩვენ დავიტოვებთ რა. ხო, იმიტომ რომ უხერხული იქნება ეხა რა ბიჭებს რაღაცაი გოგოების პატარებს გავაკეთე. ეს შოურეკა უხერხულია თქვენთან. შემოვიდა. პატარა ასლებს. პატარა ერთჯერადი ასლები რა, ერთხელ. რა თქმა უნდა. აი, აუცილებლად მინდა კითხო დუმბაძებს ზანდებით თქვენ და ანუ ნოდარ დუმბაძესთან თუ გაქვთ რამე? ნათესაური კავშირი. კი, ბიძაშვილები ვართ ჩვენ, ალალი. ანუ ნოდარ დუმბაძეს სახმოზამში ურიგო შედიხარ. არა, არ გამოვდივარ. არ გამოვდივარ. ჩემს ახლანა და იქ ცხოვრობ ხოლმე და გადავდივარ უყურებნა. სხვა შორის ახლა თული არის ეს, მაგრამ ის ბებია, მე ბებიელი კუდერდანიანი, არის ბებია ჩემი მამაჩემის დედა. ოლღა ქერქაც. ანუ ესე იგი შეხება კონდაქტ. ოლღასთან არა, იმიტომ რომ ვერ დავიბადე 5 წლის გარდაცვლილი იყო. ნოდართან არა, ნოდარი ნოდარსრო, ნოდარსრო ვეუბნებოდი, ნოდარ ბიძია, მე ვინაა ბიჭო, შენი ბიძა ძმა ვარ შენი, მეუბნები. ძალიან დიდი განსხვავება იყო. ბოლოს იყო გურიაში ჩამოსული, 14 წლის ვიყავი, აქედან გამოიპარა 50 წლის იუბილეზე, რომ თავი დაენებები და თელ თბილისში ჩამოვიდა და აი მაშინ ამა ყველაზე ხანძლივად მასთან ეს ურთიერთობა. ანუ გურიაში ბევრი დრო გაქვს გატარებული. კი, ბავშვობიდან დავდიოდი სეზონზე, სეზონზე. ანუ გურული აბდალიზმი იქამახ ნასთან. ის ლესვა და რაღაცე. დიპლომატიაში ესე წარმატებები გასაგებია საიდან. აი, პირველი ახმა ახლა მე გიყვებოდით რომ 4 ქვეყანაში ვიყავი დიპლომატი, მართლა იქ გურული ურთიერთობები ძალიან გამომადგა და საიდან იწყება ეხა ერთ-ერთი რა წარმოვიდნენ ცხოვრებულ დედაჩემს ვეხმარები რაღაცის გათლაში მაშინ რა ქვია გურიაში ვარ ჩვენს დაჭაზე და გავიხედე კარებისკენ და ხედავ სოფლის გიჟი დგას და სახე ხონდა დაღრეჯილი კვაზი მოდოსავით იყო და ვაიმე მეთქი და გამივარდა ეს და აი დიპლომატის პირველი ნაბიჯის მიყურებს აბსოლუტურად შვიდი გურული გიჟი ნუ გეშინია ძამა ერთნი ვართო
ან ის მიხვდა იმას, რასაც მე ბევრს წირდება წლებია. ალეუჩი რო ჩავედი, გამახსენდა ახლა ამაზე გადასვლა. მე უთხარი ზუსტად ეს, თუ ჩვენ ვართ ერთნი, მე მხარი არა ვარ მეთქი. მე ვარ ერთ-ერთი თქვენიანი, თქვენი უფლებები დამცველი და თქვენი წინაპრები არის ჩემი წინაპრები მეთქი. აქედან დაიწყეს ფსიქოლოგიური განდატეხა ახალი ხენვა და მეც აი ძალიან მიხარია რომ თქვენთან რომ მოვიდე ოჯახში ვიზნობ თავს. მაგრამ თქვენ იმდენ სფეროში მოვაწეობთ რომ ახლა ყველაფრისთვის დრო არ გვეყოფა რომ ყველაფერზე ვისაუბროთ და მოდი ახლა ხატვაზე გადავიდეთ. თუ იცით რომ თქვენ ძალიან კარგად ხატავთ. ისე რა. გადასარა, ნუ მაინც ახლა დიპლომატის. მაინც ხო იცი, მოგზალების ფრაზები არსებობს რა. როგორ გეკადრება და რა. მომრავი ადამიანი ჩემს. ხატვარი ვან გოგი იყო და იმიტომ რომ ის საღებავს ჭამდა და მე ერთი ჩოლებრივი შინოვნიკი.